ხალხმრავალი არცია სადარეჯოს რაიონი სოფელ იორ მუღანლოში სოფლის ცენტრში 1500-ზე მეტი ადამიანი შეიჭრება. ესენი შვიდი სოფლის ტუთნილი მიწების დაბრუნებას ითხოვენ, რომელიც ეკონომიკის სამინისტრომ ირანული წარმოშობის ბრიტანეთის მოქალაქეს ფარული დარიგების შედეგად მიყიდა. თავის დროზე ამ უკანონობას წინ აღუდგა სოფლის რწმუნებული, რომელიც ორი წლის წინ თრთამის აღების ბრალდებით დააჭავეს. მისი დაჭავების შემდეგ კი ხელისუფლებას რძა დაეხსნა 30,000-მდე ადამიანისთვის მიწა გაეყიდა. თანასოფლელები პატიმრობიდან ყოფილი რწმუნებულის გათავისუფლებას საცითხოვენ. იორ მუღანლოში დღეს დილიდან მუშაობს ჩვენი გადამღები ჯგუფი ვრცლად დღევანდელი არციისა და საქართველოში აზერბაიჯანულენოვანი მოსახლეობის პრობლემების შესახებ. ნახეთ მთავარ გამოშვებაში 9 საათზე. ეს არის ნაციონალობა, ეს არის უბედრობა, ამ ხალხის უბედრობა. სად უნდა გადავიდეს ამეთალა ხალხი, რომ გადავიდეს აქედან? Машин уна утхарзор გადასახლდი წადით. კი ბატონო. ვინადან გოელადლარ მანა? არანაირი გასი ქანი არ აგენათვალ ჩვენ სოფეს. სუ გაიყიდა მიწები, ხალხი დარჩა ჰაერში. რა უნდა ვქნათ ჩვენ თვითონაც ვერ გავგიადა. ვის უნდა მიმართოთ? ვის უნდა მივაკითხოთ ამ საკითხზე? ვისაც მივაკითხავ, ყველა იხურავს კარებსა და ჩვენი საქმე არ არის, ჩვენი საქმე არ არის. მა ვის უნდა მიმართოთ? რა ხდება ამ თავრობაში? ვერაფერი ვერ გავგიგე. მე მიწებზე ჩვენ ვიფიქრეთ, ვიჩალჩეთ და ციხეში ჩავარდით. ახლა მე მაგ მიწებზე ლაპარაკი საერთოდ არ მინდა. რა თუ უნდა ცუდა იყო, ხომ შემძმა გამოვშა. აი ეს ხალხი ხო, ელა იო პირდა ეგა, პირდა ეგა, პირდა ეგა. მოქალაქე არა ვარ, საქართველოს მოქალაქე არა ვარ ჩვენ. ამდენ ჩვენ ცხოვრობთ мама папа აკა. ახლა ჩვენ მიზე გააყიდეთ. ირანელები ვინ არის? საძავრ და გარგულია. ირანელი ხო თქვენი ძვერია, გასულ თქვენ რო კარგად ვიცი. რატომ? რა მომისა აიღეს ჩვენ ძარში საერთოდ? რა მიზეზი?